გამარჯობა, გვარების წინამძღოლთა დარბაზიდან გვაქვს მიწევა ტელევიზია ქართულ ტვ-ზე, რომელიც ყოველ სამშაბათს გადის საღამოს 22 საათზე. 2023 წლის 13 მარტს გვერგო პატივი და ვართ მიწვეული ზემოთ ნახსენებ ტელევიზიაში, სადაც გვარის წინამძღოლს ეძლევა საშუალება წარმოაჩინოს თავისი გვარი საზოგადოების წინაშე. გვარის წინამძღოლმა უნდა გააცნოს მაყურებელსა და მსმენელს მასალას შემდეგი თანმიმდევრობით და როგორც გადმომცეს არა ის იმ თანმიმდევრობით ეხლა მივყვები და ყურადღებით მომისმინეთ. წავიკითხავ ამას. პირველი, პატრიარქმა როდის დალოცა გვარი, მეორე, როდის დაფუძნდა საგვარეულო კავშირი და რა გაკეთდა მას შემდეგ. მესამე, რომელი საუკუნიდან მოდის თქვენი გვარი, გვარში გამოჩენილი წინაპრები, სასულიერო პირები, მეოთხე, ახალი თაობის გამოჩენილი ადამიანები თქვენი გვარიდან. მეხუთე, ვიდრე მასალა ამონარიდები პატრიარქი, რომელიც ლოცავს ვიდეო მასალა ამონარიდები პატრიარქი, რომ ლოცავს თქვენს გვარს, თუ გაქვთ დოკუმენტური ფილმი გვარზე, წინაპრებზე. ეს ძალიან კარგია, მე მგონია ვიღაცებს ჰქონდათ მაშინ გადაღებული, მე რაც მქონდა გადაღებული, ძალიან მცირე ნაწილი არის და ბევრი იღებდით მაშინ, მახსოვს როცა იყო ეს გვარის დალოცვის დღე 27 ნოემბერს 2011 წლის. ისიც კარგი იქნება თუ მოიტანთ მაშინ, მე მგონია ზოგიერთებს გადაღებული ქონდა, როცა დაფუძნდა 2010 წლის 12 დეკემბერი იყო და აი იმ მასალასაც თუ მომაწვდით და გამომაგზავნით, სასურველია და კარგია და გავუკეთებთ ფართო გაშუქებას, როდესაც მიწვეული ვიქნები 13 მარტს 2023 წლის ტელევიზიაში. შემდეგ გავაგრძელებ, ესე იგი, ახალი თაობის გამოჩენილი ადამიანები თქვენი გვარიდან. ხო, ვიდეო მასალა ამონარიდები პატრიარქი რომ ლოცავს თქვენს გვარს, თუ გაქვთ დოკუმენტური ფილმი გვარზე, წინაპრებზე, მეექვსე, რომელი წმინდანის ხატი დაიწერა, ანუ რომელი წმინდანი ბრძანდება თქვენი გვარის მფარველი, ნუ რა თქმა უნდა ჩვენი არის ძლევის წმინდა გიორგი. საერთო ფოტო გვარის, თქვენი ფოტო, ამ შემთხვევაში გვარის წინამძღოლის ფოტო, წინაპრების ფოტო, საგვარეულო ხატის ფოტო. მეშვიდე, ამ ყველაფერს დააკორექტირებს საუკეთესო ჩვენი რედაქტორი ბატონი ვალერიან ლომიძე და დაიბეჭდება გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში. მერვე, თქვენი საუბრის ჩანაწერი, ტექსტი ელექტრონული სახით მეილზე დაგვჭირდება გაზეთში დასაბეჭდად. და სამი ფოტო, გვარის წინამძღოლის ფოტო, საგვარეულო ფოტო და წინაპრების ფოტო. არ მოლიშვილებო მოგვარეებო, ვიმედოვნებ, ხვდებით პასუხისმგებლობას და გულით მოეკიდებით ჩემს ინფორმაციას და მომაწვდით ჩვენი გვარის შესახებ მასალას, რათა უმაღლეს დონეზე წარვადგინო ჩვენი გვარი დიდი აუდიტორიის საზოგადოების წინაშე. პატივისცემით, ავთანდილი. ეს არის 26 დეკემბერი 2022 წელი. აი ეს წერილობითაც მაქვს დაწერილი, ამასაც დავდებ არგუნითა საგვარეულო კავშირის გვერდზე და ეს ვიდეო ჩანაწერიც გულთან ახლოს მიიტანეთ და ეს მასალა რაც გაგაჩნიათ, საზოგადო მოღვაწეები, რომელიც არის ყავდა და გაქვთ ინფორმაცია და მიგიწვდებათ ხელი, მომაწოდეთ ყველა ეს და გავხადეთ ინფორმირებული ვიდრე ვარ და ყველაფერს ამას შეძლების დაგვარად გავაშუქებ 2023 წლის 13 მარტს, სადაც ვართ აგერ მიწვეული ქართულ ტვ-ზე. ვიმედოვნებ, რომ გულთან ახლოს მიიტანთ. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ..